გამარჯობათ. ამ ვიდეოში გასწავლით, როგორ შეიძლება შევცვალოთ მესენჯერზე ზარი და SMS შეტყობინება. პირველ რიგში დავაჭრეთ ჩვენ სურათს და შემდეგ ჩამოვიდეთ notifications and sounds. დავაჭრეთ მასზე. Და აქ არის notification sound და free call ringtone. ანუ ეს პირველი არის SMS-ის ზარები. გამოსასწრებს დააყენებ. მე თქვა უნდა ეს თავიდან როდესაც messenger-ს დააყენებ და აქვს ესეთი ზარი. და შეგვიძლია რა თქმა უნდა სასრული დააყენოთ. Hello message. მე გეთავიჩევ ამ ზარს. ამ შემდეგ გადავიდეთ დარეკვის ზარზე. ავტომატურად ეს მოყვება. და ნუ დაიწყეთ სასურველს. მოკლედ, ვიდეო მიტესრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. გამოიწერეთ არხი და დავიდეთ ახლა ვიდეოებს.